კრიტიკული მედიის მოგუდვის მცდელობა დაჩქარებული წესით მედიასთან კონსულტაციის გარეშე პირველი მოსმენით უკვე მიიღო პარლამენტმა ცვლილებების საარჩევნო კოდექსში, რომელიც კატეგორიულად მიუღებელია ობიექტური და კრიტიკული ტელევიზიებისთვის, მათ შორის ფორმულასთვის. ხელისუფლება წინასაარჩევნოდ ახალ შეზღუდვებს აწესებს. კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას უფლება ეძლევა მოსთხოვოს მედიას კვლევითი ორგანიზაციების მიერ ჩატარებული ეგზიტ პოლების მონაცემების გადამოწმება. სპეციალისტებისა და მედია მენეჯერების თქმით, ქართული ოცნების მიზანია კვლევების ჩატარებაში ტელევიზიებს ხელი შეუშალოს. ამავე ცვლილებებით მედიას უზღუდავენ ფასიანი პოლიტიკური რეკლამის ტარიფების ცვლილებას, იზრდება ჯარიმები. დამატებით რეგულატორად კი ხელისუფლებას შემოყავს აუდიტის სამსახური, რომელიც თავადაც წინააღმდეგია მედია საშუალებების მაკონტროლებელი გახდეს. ამაზე ესეთი დიდი დისკუსია არ ყოფილა სამუშაო ჯგუფში. ელენე ნიჟარაძე სამუშაო ჯგუფის ყველა შეხვედრას ესწრებოდა, თუმცა მედია რეგულაციებთან დაკავშირებით ცვლილებები მისთვისაც სიურპრიზი აღმოჩნდა. მათ შორის არის 92 მუხლი, რომელიც საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის გამოქვეყნებას შეეხება. მედია ორგანიზაცია 5000 ლარით დაჯარიმდება თუ კვლევის სანდოობაში მარეგულირებელი კომისია ეჭვს შეიტანს. თუმცა მესამე სექტორის შეშფოთების მიზეზი მხოლოდ კახა ბექაურის უფლებამოსილების გაზრდა არ არის. ქართული ოცნება მედია ორგანიზაციებს აუდიტის სამსახურის წინაშეც ანგარიშ ვალდებულს ხდის. იმის მიუხედავად, რომ ეს კომპანიები კერძოა და სახელმწიფო ბიუჯეტიდან არ ფინანსდება. არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ეს მუხლი კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში მოდის. ეს ჩანაწერი თუ ამ ფორმით იქნება მიღებული, ეს ეწინააღმდეგება თავად სახელმწიფო აუდიტის სამსახურის შესახებ საქართველოს კონსტიტუციაში არსებულ ჩანაწერს, ვინც საქართველოს კონსტიტუციას იცნობს, იქ ძალიან ნათლად და მკაფიო წერია, რა არის აუდიტის სამსახურის მანდატი და ფუნქცია. ვინაიდან მაუწყებელს უпростоრეთ კომუნიკაციების კომისიას გასულ არჩევნებზე ქონდა ეს მცდელობა, რომ მაუწყებლებზე დაეკისრებინა პასუხისმგებლობა კვლევების ობიექტურობასა და სანდოობაზე, რაც წარმოუდგენელია მაუწყებელი ვერ გადაამოწმებს ამას. ქართულმა ოცნებამ მედიის შეზღუდვა ისე განიზრახა, რომ თავად მედია მენეჯერებთან ფორმალური კონსულტაციაც არ გაუვლია. ცვლილებებს მაუწყებლები კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან რამდენიმე მიმართულებით. მათ შორის არის მაკონტროლებელ ორგანოდ გენერალური აუდიტორის ჩართვა, მარეგულირებელი კომისიის უფლებამოსილების გაზრდა და ტარიფები, რომელსაც ტელეკომპანია პოლიტიკური რეკლამისთვის თვითნებურად ვეღარ განსაზღვრავს. ამ რეგულაციებს კრიტიკული მედია ზეწოლის მცდელობად განიხილავს, რაც წინასაარჩევნოდ განსაკუთრებით საგანგაშოა. სახელმწიფო ინსტიტუტები დამატებით იღებენ ახალ საცეცებს, რომლის მეშვეობითაც ისედაც შეზღუდულ ჟანგბადს განსაკუთრებით მაუწყებლებისთვის და განსაკუთრებით კრიტიკულად განწყობილი მაუწყებლებისთვის კიდევ უფრო მეტად ამცირებენ, რაც ბუნებრივია ძალიან ნეგატიურად აისახება როგორც წინასაარჩევნო ფონზე, ასევე ჩვენს მთავარ ამოცანაზე, რომ 2020 წლის მნიშვნელოვან არჩევნებში გვყავდეს უფრო მეტად და უკეთესად ინფორმირებული ამომრჩეველი. პრობლემების შექმნის მცდელობა, როგორც ყველა ხელისუფლება, რომელიც ხვდება, რომ არჩევნებს ააგებს, სასოწარკვეთილ მოძრაობებს იწყებს და კონვულსიებშია და პოლიტიკურად არასწორ ნაბიჯებს დგავს, ისე იქცევა ქართული ოცნებაც, ისინი თვლიან, რომ მედიის შეზღუდვით მათ ბედს არჩევნებში ეშველება, მე ასე არ ვფიქრობ. რატომ უნდა ვაწოდოთ აუდიტის სამსახურს ინფორმაცია? გასათვალისწინებელია, რომ ჯარიმები არის გაზრდილი ძალიან, ასევე რავადებში მოგთხოვენ, ისაც არ ვიცით. აქედან გამომდინარე, ზოგადად ვთვლით, რომ აუდიტის სამსახურის, როგორც აქტორად, მედია მაკონტროლებლად წარმოჩენა არის მიუღებელი. დამატებითი სასჯელი უნდა ბექაურს მედიისთვის, რომ დააწესოს და კიდევ უფრო შეგვაშინოს, რომ ამ არჩევნებზე რაღაცა ძალიან მორჩილებ და შეშინებულები ვიყოთ, თუმცა ამ მიზანს ვერ მიაღწევს ნამდვილად. მედია ორგანიზაციების კონტროლზე თავად აუდიტის სამსახურიც უარს ამბობს. ქართულ ოცნებას ჯერ საგანგებო განცხადებით მიმართეს, შემდეგ კი შენიშვნა პირადად გააცნეს კომიტეტის ხდომაზე. აუდიტის სამსახური ეწინააღმდეგება აღნიშნული რედაქციით მე-6 პუნქტის დამატებაზე არის საუბარი, სადაც გვიჩდება უფლებამოსილება, რომ ფინანსური საქმიანობის რეგულაცია განვახორციელოთ მედიის. წერეთ ეს მე-6 პუნქტი თუ არის საერთო მოსაზრება, რომ არ არის მიზანშეწონილი ამ პუნქტის შენარჩუნება არსებული სახით, შეგვიძლია ქართული ოცნება ჩქარობს, კოდექსში შესატანი ცვლილებები პირველი მოსმენით უკვე დაამტკიცა. საკომიტეტო მოსმენა დღესვე ჩანიშნა. პროექტის ავტორები ამბობენ, რომ მედია ორგანიზაციების შენიშვნებს გაიზიარებენ, თუმცა კონკრეტულად რომელს არ აკონკრეტებენ.
დავაზუსტებ, რომ ეს იყო საერთაშორისო პარტნიორების რეკომენდაცია. თავიდან არ იყო ეს პროექტი ასახულის, შემდეგ საერთაშორისო პარტნიორების ინიციატივა იყო, რომ ასეთი რეგულაცია დაგვეწესებინა. ჩვენ დავაზღვიოთ რისკები, რომ მედიას არ კონდეს საშუალება, რომ ყველაფერი აკეთოს, რაც მოესურვება და კანონს გვერდი აუაროს და მეორე მხრივ ვიღაცამ არ მიიჩნიოს მისი თავისუფლების შეზღუდვად, აი ამ წონადი არგუმენტების ორივე მხრიდან, აი ამათი გამამყარებელი არგუმენტების ფონზე ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტილებას. ამ პრობლემატურ საკითხთან დაკავშირებით ხდომათა დარბაზში დებატები არ ყოფილა. განხილვის პროცესში ოპოზიცია არ მონაწილეობდა. პოლიტიკური პარტიები ბოიკოტის რეჟიმში იმყოფებიან. ამ პროტესტის მიუხედავად კანონპროექტს იცნობენ და ეჭვობენ, რომ ხელისუფლება წინა საარჩევნოდ მედიის გაჩუმებას ცდილობს. რა მიმართულებითაც წელი ეს წლები მიდიოდა ივანიშვილის გუნდი და ეხაც რაც იქ მაგალითად კოლევებზე რა ჩანაწერს გააკეთეს, არის მცდელობა ამ თავისუფლებების შეზღუდვის. უბრალოდ არ გამოუვათ ეს და თუ მართლა გამოყენებას გადაწყვიტავენ ამის ან აუდიტის გამოყენებას მედიის წინააღმდეგ, ძალიან მძიმე შედეგებს დაიყენებენ თვითონ. დაუშვებელია, რომ აუდიტის სამსახური ჩაერთოს პოლიტიკურ კინკლაობაში და პოლიტიკურ ბრძოლაში და ის გახდეს პოლიტიკური დარტყმის ობიექტი. მით უმეტეს აბსოლუტურად მიუღებელია, რომ აუდიტის სამსახური გახდეს რაღაც მედია, ესე რა ქვია, მაკონტროლებელი და მედია ზონდერი. გაითვალისწინებს თუ არა ქართული ოცნება შენიშვნას უცნობია. პირველი მოსმენით კანონპროექტი უკვე დამტკიცებულია. სავარაუდოდ ხვალ კიდევ ერთი რიგგარეშე სესია ჩაინიშნება და დეპუტატების საარჩევნო კოდექსს მეორე მოსმენით უყრიან კენჭს. მედია რეგულაციები ერთადერთი საკითხი არ არის, რომელთან დაკავშირებით, რომელსაც კატეგორიულად ეწინააღმდეგება მესამე სექტორი და ოპოზიცია. წარმოდგენილ ცვლილებებში რამდენიმე პუნქტთან დაკავშირებით ფიქსირდება აზრთა სხვადასხვაობა, მათ შორის არის ეგრეთ წოდებული 25 მეტრიანი რადიუსი საარჩევნო უბნებთან და ასევე გენდერული კვოტირების საკითხი. ქართულ ოცნებას სურს, რომ საარჩევნო სიაში ყოველ 4 დეპუტატში ერთი იყოს განსხვავებული სქესის. დღეს, როდესაც სხდომათა დარბაზში ირაკლი კობახიძე წარმოადგენდა ამ ცვლილებებს, პარალელურად აკრიტიკებდა ოპონენტებს და თავდასხმის ობიექტი დღეს განსაკუთრებით გახდა მისი მხრიდან ევროპული საქართველო პარტია, რომელსაც მიაჩნია, რომ ნებისმიერი ნიშნით დაყოფა არ არის სწორი. წარმოვიდგინოთ მაგალითად ერთ-ერთი რადიკალური ოპოზიციური პარტია ევროპული საქართველო, რომელსაც 3% შეუძლია შეიყვანოს 4 კანდიდატი პარლამენტში, ხო? ამ შემთხვევაში მათ უწევთ ერთი ისეთი ქალის მოძებნა, რომელიც არის თან კვალიფიციური და იმსახურებს დეპუტატობას და თან იზიარებს ევროპული საქართველოს იდეოლოგიას. ერთი ესეთი ქალი თუ არ შეუძლიათ მოძებნონ, მაშინ რა უნდათ არჩევნებში. ნებისმიერი ნიშნით ადამიანების დაყოფა. იქნება ეს გენდერი თუ სხვა ნიშანი. და ამის მიხედვით წარმომადგენლობრივ დემოკრატიულ ორგანოში კვოტების მიცემა არის თავისუფლების და ამ ჯგუფის წინააღმდეგ მიმართული ნაბიჯი. ანუ იარლიქსას ვაუხ. ჩვენ ევროპულ საქართველოს ყველაზე მეტი კანდიდატი ყავდა ხალი, მაგალითად თვითმმართველობის არჩევნებში. ყველა დიდ ქალაქში თითქოს ხალი კანდიდატი ყავდა. ქართული ოცნება საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებს დაჩქარებული წესით განიხილავს. დღეს პირველი მოსმენით უკვე დაამტკიცეს კენჭის ყრაზე დეპუტატებმა წარმოდგენილი ცვლილებები, ხვალ სავარაუდოდ ჩაინიშნება კიდევ ერთი რიგგარეშე სესია, სადაც დეპუტატები მეორე და მესამე მოსმენით უყრიან კენჭს წარმოდგენილ ცვლილებებს.